ზუგდიდის საოლქო საარჩევნო კომისიამ სოფელ კოკის 97 საარჩევნო უბნის კომისიის რამდენიმე წევრს, მათ შორის დავით ნარმანიას დედას, გაფრთხილება მისცა. ეს გადაწყვეტილება კომისიის წევრებმა ნაციონალური მოძრაობის მიერ გავრცელებული ვიდეო მასალის შესწავლისა და განხილვის შემდეგ მიიღეს. ზუგდიდის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე სკობა კვარაცხელიას თქმით, კომისიამ სჯელობდა დისციპლინარული პასუხისგებლობის სხვა ზომაზე, კერძოდ ხელფასის დაკავებაზე ფიქრობდა, თუმცა ამ შემთხვევაში მაინც გაფრთხილების მიცემა არჩიეს და შესაბამისი განკარგულებაც მიიღეს. ზუგდიდის საოლქო კომისიის წევრების ქმედებებს ცენტრალური საარჩევნო კომისიაც სწავლობს. საოლქო საარჩევნო კომისიამ, რაც ჩემს მიმართ გამოიყენა დისციპლინარულის მიზანშეწონილად მიაჩნია. მე ვადასტურებ, რომ თავისი სურვილით აჩვენა ამომრჩეველმა მეორე კომისიის წევრს საარჩევნო ბიულეტენი. ზეწოლის ფაქტი და რაღაცები რო ყოფილიყო, ჩვენს უბანზე ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარმა დეპუტატმა მოიგო. სკალპატონი ერთი თბილისშია და მეორე ტელეფონზე არ პასუხობს. თბილისში მოხდება. ჩვენს მიერ მოხდა აღნიშნული ფაქტის შესწავლა. კომისია დაბარებული იქნა 13-ვე წევრი კომისიისა, გამოცხადდა 11 წევრი. კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება კომისიის თავმჯდომარისა და კომისიის წევრების მიმართ, რომლებიც უშუალოდ არიან კადრებში, რომლებიც ჩანან, ყველას მიმართ დისციპლინარული სასჯელი გაფრთხილება. ეს საჯელი ითვალისწინებს მომავალში ეს პიროვნებები თუ გადაწყვეტენ, რომ საარჩევნო ადმინისტრაციის მუშაობის დაწყებას გათვალისწინებული იქნება მათი პირად საქმეში აი ჩანაწერი. ნაციონალური მოძრაობის წევრები კი სოფელ კოკის 97 უბნის შედეგების გაბათილებას ითხოვენ, რადგან აქ მათი ინფორმაციით დავით ნარმანიას დედა ამომრჩეველს ქართული ოცნების შემოხაზვას აიძულებდა. საპარლამენტო უმცირესობის წევრები ამბობენ, რომ ეს შემთხვევა გამონაკლისი არ არის და მსგავსი ფაქტები მასობრივ ხასიათს ატარებდა. საარჩევნო კოდექსში პირდაპირ არის აღნიშნული, რომ ფარულობის დარღვევა, ეს არის ის ფაქტი, რომლის გამოც საარჩევნო ადმინისტრაციის წარმომადგენლებს ჯარიმა იძულებით სამუშაოები ან შეიძლება თავისუფლების აღკვეთა შეეფარდოს, ცოტა უცნაურია, როდესაც ლაპარაკი არის, რომ ასეთი ქმედება ხელს არ უშლის არჩევნებს და არჩევნების შედეგებს და ზეგავლენას არ იქონიებს. კომენტარები ვერ ფარავს იმ ფაქტებს, რაც ნახა ქართულმა საზოგადოებამ და ნუ ცდილობენ გადაფარონ ეს უხერხული ფაქტები. ფაქტი მდგომარეობს იმაში, რომ თბილისმა უარი უთხრა ნარმანიას არჩევაზე და ბატონ ბიძინას უთხრა უარი მის კანდიდატზე, მის შერჩეულ კანდიდატზე. ქართული ოცნების შეფასებით გავრცელებულ ვიდეო მასალაში კანონ დარღვევა არ არის ასახული, თუმცა გია ვოლსკის თქმით, ვიდეო სასიამოვნო სანახავი არ არის. დიდი სასიამოვნო ის კადრები არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დარღვევა ამაში არ ეკვეთებოდა, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი, მე მგონი, რაც თქვა ჭიაბერაშვილმა ამ თავის განცხადებისას, ახსენა და რამოდენიმეჯერ სერიოზული მნიშვნელობა გააკეთა სოფელ კოგზე და ნარმანიას წარმომავლობაზე და ამაზე უფრო დიდი აქცენტი გააკეთა, ვფიქრობ, ვიდრე ის რაღაც გაუგებარ ჩანაწერებზე. იმანა სწორედ ეს ის ჭიაბერაშვილია, რომელმაც ქართლის დედას ფალოსი დააჭერინა ხელში და ქალაქის ბიუჯეტიდან კიდე თანხები გაფლანგა. არ მინახავს მე ეს ვიდეო სიმართლე რო გითხრათ, იმიტომ რომ გუშინ მთელი დღე არ ტელევიზორი არ მინახავს, მაგრამ ერთი სხვა ვიდეო მაქვს ნანახი, სადაც დავით ნარმანიას დედა გიგი უგულავა მოსწონს ყველაზე მეტად როგორც ქართველი პოლიტიკოსი და როგორც ჩანს ეს იმ ამბის გაგრძელებაა, თუმცა ვიდეო არ მინახავს, ეს ხუმრობით, რა თქმა უნდა, ხმ მე სერიოზულ კომენტარს ვერ გავაკეთებ. ზუგდიდის სოფელ კოხში განვითარებულ მოვლენებზე კომენტარი მინისტრებმაც გააკეთეს. ერთ მომენტში, როდესაც ჩანს ნარმანიას დედა ქალბატონს ესაუბრება, სრულიად სულ სხვა რამეზე იყო საუბარი, როგორც თვითონ აცხადებს, ამიტომ ნამდვილად არ მინდა ახლა ნაციონალური მოძრაობის რაღაც სულელებზე და ბოდებზე კომენტარი გავაკეთო. ვიცით, მათი მდგომარეობა სავალალო მდგომარეობაში არიან, რაც ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებაც აჩვენა, ის შედეგი, რაც მათ მიიღეს. ძალიან დიდი ყურადღებით უყურე ამ კადრებს. მართლა ვერაფერი ვერ დავინახე, საერთოდ რა ხდებოდა ვერ გაიგები. ნაციონალური მოძრაობის წევრების კომენტარებს თუ არ გავითვალე. კომენტარები რომ ჩამოვაშორა ერთი წუთი და დავიწყოთ ისინი რაც ამბობენ და 10-ჯერ, 20-ჯერ, 30-ჯერ ნახოთ ეს ფირი, რავი, მე ვერაფერი ვერ აღმოვაჩინე და რაზე ლაპარაკობენ, ჩემთვის არის გაუგებარი, მაგრამ მეორე მხრივ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გააკეთა განცხადება და ისინი შეისწავლიან და დარწმუნებული ვარ, რომ შეისწავლიან. ვფიქრობ, რომ ამ თუ იმ მოვლენაზე უნდა გააკეთო შეფასება იმ დაწესებულებამ ან იმ იურიდიულმა პირმა, რომლის მოვალეობაში შედის ეს ყველაფერი. ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე დაწ
დარწმუნებული ვარ, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია შეისწავლის რეალურად და ობიექტურად და შესაბამის დასკვნებსაც გააკეთებს. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების თქმით, დავით ნარმანიას დედისქმედება სისხლის სამართლისა და საარჩევნო კოდექსების დარღვევის ნიშნებს ატარებს. ფარულობა არის საქართველოს კონსტიტუციის თანახმად ნებისმიერ ტიპის არჩევნების უნიშნულოვანესი პრინციპი და მისი დაცვა ევალება შესაბამის ყველა პირს, ყველა ორგანოს. Და კონსტიტუციური ეს პრინციპი კონკრეტულ კანონმდებლობაში უკვე კონკრეტულ მუხლებში რეალიზდება. საქართველოს საარჩევნო კანონმდებლობით აკრძალულია ამ პრინციპის დარღვევა და ასევე აკრძალულია სისხლის სამართლის კოდექსით, რომლის 164 მუხლი პირდაპირ ამბობს იმას, რომ ფარულობის დარღვევა არის დანაშაული. ესეთი ტიპის ქმედება სავარაუდოდ წარმოადგენს სისხლის სამართლის დანაშაულს კოდექსის 164 მუხლით თვალისწინებს პასუხისმგებლობას ხმის მიცემის ფარულობის დარღვევისთვის. ამიტომ ამ ფაქტების, ამ კადრების გავრცელების შემდეგ საგამოძიებო ორგანოებს აქვთ ვალდებულება, რომ დაიწყონ გამოძიება ფაქტზე. რაც შეეხება სხვა ტიპის რეაგირებას, ფიქრობ, რომ თვითონ საარჩევნო ადმინისტრაციასაც უნდა კონდეს ადეკვატური რეაგირება, შეისწავლონ ეს ფაქტი და შესაბამის კომისიის წევრს დააკისრონ თანადო დისციპლინური თუ ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა. ნაციონალურმა მოძრაობამ ზუგდიდის რაიონში სოფელ კოკის 97 უბანზე გადაღებული მასალა გუშინ გამოაქვეყნა, რომელშიც დავით ნარმანიას დედა ამომრჩეველს შემოხაზული ბიულეტინის ჩვენებას თხოვს. ნორა თოდუა საარჩევნო კომისიის წევრი იყო და პირადად აკონტროლებდა, რომელ ნომერს ხაზავდა უბანზე მისული ამომრჩეველი.